ზომიერად უფრო მხიარული და პოზიტიური იყო, ვიდრე დაუშვა ჩაი, სადაც აუყიროდი და ერთ ამბავში ვიყავ. მთლიანობაში კარგი იყო, მე ესე ვთქვი. მგონია რომ კარგი ნომერი იქნება, იმიტომ რომ ერთი კარგი ცეკვა, ძალიან ლამაზი ცეკვა, მსუბუქია. წვერი, წვერი, ისე უკუსია. ო, აა, მოდი ვარ. ჩადი, შემოხედე და მიყვარ. შენ უნდა აფუნდე. გოგო, ისე გაფუჩდა სერტიფიკატია. კონდენს მეჩხუბა და ხილსიცვა რომ მეჩხუბა, რა თქმა უნდა. არა, საკმარისია, გავიდე. საცეკვაოთ ეთერის დროს და პირველი რასაც ვფიქრობ არის ხელი. ყველა ფოტოში თავად მან დააფიქსირა, რომ აი ეს პოზიცია ყოველთვის თავის ადგილზეა, არა? რატო არ ამბობ? თქვი. თავის ადგილზეა. ჩემს ამბავში სტუდიაში რომელსაც დავარქვი It's okay. გავნერი იქიდან რომ ეს ჩემი სინგლი რომელსაც ქვია It's okay. ყველა ბავშვს უყვარს. აღმოჩნდა ეს და მიხარია ძალიან. დავარქვი სტუდიასაც It's okay.